გაუქმებული სამხედრო სავალდებულო სამსახურში გაწვევა თავდაცვის სამინისტრომ შესაძლოა კვლავ აღადგინოს. საკითხი მომდენო თვის დასაწყისში გადაწყდება. თავდაცვის მინისტრი ამბობს, რომ დაგეგმილია კომისიის გაფართოებული სხდომა, ასევე გაიმართება შეხვედრები ექსპერტებსა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთან, რის შემდეგაც უწყების საომავლო გეგმები დეტალურად გახდება ცნობილი, მათ შორის სამხედრო სავალდებულო სამსახურში გაწვევის წესთან მიმართებაში. ცნობისთვის, სავალდებულო სამხედრო სამსახურში გაწვევა თავდაცვის სამინისტრომ ექსმინისტრის თინა ხიდაშელის მიერ 27 ივნისს მიღებული გადაწყვეტილებით შეაჩერა.